ტერაბაიტიანი SSD, GTX 1650 Ti, i7 მეათე თაობის და ამასთან ერთად 154 Hz-იანი დისპლეი. როგორ ეტევა ეს ყველაფერი ამ ლეპტოპში? სალამი ყველას, მე მომავლის ტექმასტერი ვარ, რომელსაც დავიწყდა ინტროს ჩაწერა. დღეს განვიხილავთ ამ ძალიან მაგარ ლეპტოპს და მოდი ახლა გადავიდეთ ვიდეოზე პირდაპირ. დღეს გვაქვს ძალიან მაგარი ლეპტოპის განხილვა, რომლის შესახებაც შეიძლება არც გსმენიათ, მაგრამ პირდაპირ გეტყვით, რომ ეს არის ერთ-ერთი დამალული საგანძური დღევანდელი ლეპტოპებისა. მოდი დავიწყოთ. დავბრუნდით. როგორც ხედავთ, ხუთს აწერია ძალიან ნათლად Dream Machines. ეს არის ლეპტოპი, რომელიც გაგავოცებთ, იმიტომ რომ პირადად მე როცა წავიკითხე მომაცემები მეც არ მჯეროდა და მოდი დავიწყოთ განხილვა იმისთვის, რომ მივხვდეთ რა არის მასში ასეთი განსაკუთრებული. ამოვიღეთ 5-დან Dream Machines ლეპტოპი. შეხედოთ რა გვაქვს შიგნით. ინსტრუქცია, ძალიან მარტივი რაღაცა, დამტენი, რომელიც არის 120 ვატიანი. გვაქვს დამტენის power supply კაბელი და გვაქვს უშუალო ელემენტი, რომელიც აი ესეთი პაწუგა რაღაცაა და დევს ცალკე ყუთში. ცალკე დაფექეჯებული მოდის ეს ბატარეა, რომელიც უნდა ჩასვათ თქვენ. მოდი შევაერთოთ და გავხედოთ, როგორ გამოიყურება თვითონ ლეპტოპი და მისი კლავიატურა. ესე იგი, ბატარეა ჩავსვით. მოდი ჯერ დავაკვირდეთ, როგორ გამოიყურება ლეპტოპი. უკანა ნაწილი ეკრანის არის ძალიან ლამაზი, ერთ ფერში, პირდაპირ შავი და Dream Machines ლოგოთი. რაც შეეხება დანარჩენს, ისევ ყველაფერი ძალიან ლამაზად, არანაირი ზედმეტი სტიკერები, ყველაფერი არის მარტივად და სადად. კლავიატურას აქვს განათება, რომლის ფერები და რეჟიმები იცვლება. რაც შეგიძლია თავისუფლად მოარგოთ თქვენთვის სასურველ სტილს. რაც შეეხება თვითონ touchpads, აქვს ორი ფიზიკური ღილაკი, არანაირი რაღაცა დააჭირე საათს მოგინდება და გამოიცანი თუ მოარტყი ღილაკს მსგავსი რამე. კლავიატურის ღილაკები არის ერთმანეთისგან თანაბრად დაშორებული და განაწილებულია ისე, როგორც მოელოდებით ნებისმიერ კლავიატურაზე, რაც ამარტივებს წერას და უფრო მოსახერხებელია გამოყენებისთვის. Dream Machines ამ ლეპტოპს აქვს ტერაბაიტიანი SSD. კი, 1 ტერაბაიტიანი M2 SSD, რომელიც არის სრულად ამ ლეპტოპში. ანუ 128 გიგაბაიტი SSD და დანარჩენი HDD არა, 1 ტერაბაიტიანი SSD. მინახავს სხვა გეიმერული ლეპტოპები და მიჩვეული ვარ იმას, რომ რახან გეიმერული ლეპტოპია, იქნება მძიმე. მაგრამ ეს ლეპტოპი არ ტოვებს იმ შთაბეჭდილებას, რომ არის მძიმე, ასე ვთქვათ, და არაკომფორტული. პირიქით, აგერ ცალი ხელით მიჭირავს და არც იმის მეშინია, რომ გადმომივარდება და არც იმისა, რომ ხელით დამეღლება. აიღო. არა, იცი რამ ჩატეა? პროცესორსაც შეეხება i7 მეათე თაობის 870H. ანუ ლეპტოპი ფეთქავს ძალით, რომლის გამოყენებაც შეგიძლიათ გინდა სარენდეროთ და გინდა სათამაშოდ. დანარჩენი მე მგონი უკვე სათქმელი აღარ დარჩა, ანუ თავარი ახლა. დიდი არაფერი, მაგრამ 154 Hz-იანი ეკრანი აქვს. ასეთი რაღაცა სხვა ბრენდებში მე ყოველ შემთხვევაში არ შემხვედრია. Dream Machines გაძლევთ საშუალებას, რომ ლეპტოპს სრულად გავუკეთოთ Customizingი. შედიხართ მათ საიტზე, იღებთ ნებისმიერ მოდელს, შეგაქვთ შესაბამისი ცვლილებები და გამოგიგზავნიან იმ ლეპტოპს, როგორც თქვენ გინდათ. Best Price-ზე თუ შემოხვალთ, დაგხვდება Dream Machines ორი არსებული მოდელი, მესამეს მალევე დავამატებთ და შეგიძლიათ ეს მხეცი წაიღოთ და დაიდგათ თქვენთან სახში. რაც შეეხება პორტებს, რომელიც განლაგებულია ლეპტოპის უკან, გვაქვს შესაბამისი თანმიმდევრობით. ეკრანს ჩაუტარეთ რამოდენიმე საინტერესო ტესტი და მარტივად რომ ვთქვათ, გეტყვით რომ ამ ლეპტოპის გამოყენება რენდერისთვის, თამაშისთვის, game development-ისთვის მოსახერხებელია, იმიტომ რომ მას აქვს ის განახლების სიხშირე, რომელიც თქვენ გჭირდებათ მუშაობის დროს. რაც შეეხება დიზაინს, ვიტყოდი რომ უკეთესი მონიტორებიც არსებობს, რომელსაც მეტი ფერთა სპექტრი აქვს, თუმცა ამ ხრივაც დიდად არ ჩამოვარდება Dream Machine. ერთერთ იმას გეტყოდით, რომ თუ თქვენი მთავარი დანიშნულება არის დიზაინი, მაშინ სხვა ლეპტოპს უნდა შეხედოთ. იმიტომ რომ ამ ლეპტოპის სიძლიერე სწორედ იმაში მდგომარეობს, რომ მას აქვს 154 Hz-იანი განახლების სიხშირე და ყველაფერი დანარჩენი, რაც ჩაშენებულია შიგნით, იმისთვის, რომ ნებისმიერი თამაში და რენდერი მაქსიმალურად სწრაფად და სასიამოვნოდ ვითარდებოდეს. ჟღერადობა ლეპტოპს არც თუ ისე საამაყო აქვს. მაგრამ იმის გათვალისწინებთ, რომ ეს არის ლეპტოპი, რომელსაც შეერთებთ და მაგიდასთან დადებთ და ყურსასმენს მიუერთებთ, მე მგონი დიად არ უნდა გაწუხებდეთ ეს ყველაფერი.
გასაგები ხდება სად იყო დაზოგილი რესურსები და სად იყო რესურსები უმეტესად მიმართული. იმიტომ რომ გეიმინგის დროს როცა ყურსასმენები გაქვთ შეერთებული, შეიძლება ვერც შეამჩნიოთ რომ სპიკერები თქვენს ლეპტოპს ცუდი აქვს, მაგრამ თუ გინდათ რომ სახში ფართი მოაწყოთ და თქვენთვის რატომღაც ერთადერთი სპიკერი ლეპტოპია, მას ამ მიზნით ვერ გამოიყენებთ. გვაქვს რამოდენიმე ინდიკატორი წინ, ანუ ეს ინდიკატორები გამცნობენ სხვადასხვა ინფორმაციას, როგორიცაა იტემება თუ არა ლეპტოპი, ჩართულია თუ არა ის, ფრენის რეჟიმშია თუ არა და ასე შემდეგ. Dream Machines-ი ნამდვილად ერთ-ერთი საუკეთესო გეიმინგ ლეპტოპია, რაც მე მინახავს. ეს ყველაფერი, მონაცემები, ეს წონა, ეს ლამაზი დიზაინი მოქცეულია აი ამ ფასში, რომელიც გვერდზე გამოჩნდება. ჩვენ ახავართ ძალიან მაგარ ადგილს, რომელსაც ქვია ვალჰალა არენა. ვალჰალა არენაზე გვაქვს ძალიან მაგარი რაღაცა, რომელსაც ქვია მაღალი. მეორე სართულზე გავაკეთეთ იმენა ბარბეკიუ ბარი რა. მადლობა, მე ტექმასტერი ვარ და დღეს ამით დაგემშვიდობებით.